მოგზაურობისა თქვენ უყურებთ და უსმენთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძეს და რადიო მაესტროს ეთერით FM 94.7-ზე. ვფიქრობ, რომ საქართველომ უნდა იამაყოს იმ პროგრესით, რაც სუვერენიტეტის დაცვისა და დემოკრატიული ქვეყნის მშენებლობის კუთხით იქნა მიღწეული. პირველი, რაც გავაკეთე, დადებითი შეფასება გამოთქვის სხვადასხვა ინსტიტუტების შექმნისთვის, რომელსაც ადგილი აქვს საქართველოში. ამერიკისა და საქართველოს პრეზიდენტების წუხანდელი შეხვედრა ხანმოკლე პრესკონფერენციით დასრულდა, სადაც ცნობილი გახდა ის თემები, რომლებზეც ობამამ და სააკაშვილმა პირისპირ შეხვედრისას ისაუბრეს. Რა თემები დარჩა კადრს მიღმა? პირდაპირი საუბარი ამ თემაზე დავით ბერძენიშვილთან გვექნება გადაცემის მეორე ნაწილში. რატომ იკარგება თარგმანში ქართული მედია ამ შეკითხვაზე პასუხის მიღებას შორენა შავერდაშვილისგან შევესწრებით. ბატონო დავით, მოგესალმებით. მოგესალმებით. საქართველო ძალიან დაამაყობდეს იმ პროგრესით, რომელსაც მიაღწია. საქართველო დემოკრატიის და გამჭვირვალობის თავისი მოდელით მთელი რეგიონისთვის ქმნის მაგალითს. მსოფლიო ასპარეზზე საქართველო პასუხისმგებლობის განცდის მქონე მოთამაშეს წარმოადგენს. ეს განცხადებები გააკეთა გუშინ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა. მაყურადღება ასევე გაამახვილა პოლიციაზე, კანონის უზენაესობაზე ქვეყანაში. ანუ გამოდის ისე, რომ ეს შეფასებები არ ემთხვევა ოპოზიციური სპექტრის შეფასებებს, ოფიციალურ შეფასებებს ყოველ შემთხვევაში. როგორ ხსნით ამას? ანუ რას გამოხატავს პრეზიდენტი ობამა, როდესაც ასე დადებით შეფასებას აძლევს ქართულ დემოკრატიას? თუ ეს უბრალოდ არის პროტოკოლით გათვალისწინებული სიტყვები, რომელსაც ის ვერ გაექცეოდა? ოპოზიცია სხვადასხვანაირია საქართველოში. წამყვანი ოპოზიციური გაერთიანება, ივანიშვილის კოალიცია, ყველა კვლევით ეს დასტურდება და ამასაც ჩვენი ოპოზიციური პარტნიორები თუ კონკურენტები უფრო კონკურენტობენ ბოლო ხანებში, ვიდრე პარტნიორობენ, არ უარყოფენ. რესპუბლიკელები, თავისუფალი დემოკრატები, თავად კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი 2004-2007 წლების ინფრასტრუქტურულ რეფორმებს საქართველოში ძირითადად პოზიტიურად ვაფასებთ. რესპუბლიკელები ისე ვიცავდით ეროვნული გამოცდების შემოტანას, რომ თავად ნაციონალურ მოძრაობას უჭირდა ისეთი არგუმენტების ზევნა, რასაც ჩვენ ვახერხებდით. ასე რომ მე ბევრჯერ მითქვამს ასან აბაშიძის მშვიდობიანი გაშვება, სააკაშვილის სერიოზული და მნიშვნელოვანი სტრატეგიული ხასიათის წარმატება, სამწუხაროდ ხერ წარმატებები არ გაგრძელდა. იყო მისი მმართველობის პირველ წლებში გარკვეული პოზიტივები, ძირითადად ინფრასტრუქტურული ხასიათისა, იქნებოდა ეს პატრულის ინსტიტუტის შემოღება, ეროვნული გამოცდები, სამოქალაქო რეესტრი, საბაჟოზე, საზღვარზე მოწესრიგება, საგადასახადო წესრიგი. ამ თვალსაზრისით ჩვენ იგივე კონტექსში ვაფასებთ ვითარებას, როგორც ლაპარაკობდა პრეზიდენტი ობამა. სხვათაშორის გუშინ დილით, სანამ ეს შეხვედრა გაიმართებოდა, ორ ამერიკულ დიდ გაზეთში, ვაშინგტონ პოსტსა და ნიუ-იორკ ტაიმსში გამოქვეყნებულ ბიძინა ივანიშვილის წერილში, სწორედ ამაზე არის საუბარი, რომ 20 წლის განმავლობაში საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ჩვენ მოგვეცა შანსი ლიბერალური დემოკრატიის შექმნისა, ვარდების რევოლუციის შემდეგ ჩვენ სწორედ რომ მხარს უჭერდით ამ პროცესებს, დემოკრატიულ ცვლილებებს, მაგრამ თავიდანვე გამოჩნდა ბევრი ხარვეზი და განსაკუთრებით 2007 წლის ნოემბრის შემდეგ მივიღეთ რეგრესი, მას მერე რაიმე პოზიტიური არ ყოფილა. ერთი მხრივ არის პროტოკოლიც, მეორე მხრივ, როცა პატარა ქვეყნის, რომელსაც უზარმაზარი საფრთხე აქვს, ტერიტორიების 20% ოკუპირებულია, სამეზობლოში მშვიდად თავს ვერ გრძნობთ, ასეთი ქვეყნის ხელისუფლის წასვლა ვაშინგტონში ყოველთვის პოზიტიური არის, უბრალოდ ეს არ არის ხოლმე ტრიუმფალური. შევარნაძე იმდენ შეხვედრია და იმდენჯერ შეხვედრია ვაშინგტონშიც, ნიუ-იორკშიც, ბრიუსელშიც, ლონდონშიც, ბერლინშიც და პარიზშიც, რომ ახლა სააკაშვილი ამდენს ვერ მოასწრებს ნამდვილად ხელისუფლის რანგში და როგორც წესი დასავლეთში, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში, დემოკრატიის დეკლარირების მქონე ქვეყნის ხელმძღვანელის წასვლა პოზიტიურია. ამასთანავე სულიად ნათელი არის, რომ იმ ქვეყნის ლიდერებს, დიდი იქნება ეს ქვეყანა თუ პატარა, რომელიც უკვე არის შემდგარი დემოკრატია, არ ელაპარაკებიან საარჩევნო საკითხებზე,
Amaze aotsilebot gamamakhulebt kuradgebas, radgan es zalyan kargat chaatarebto. Es zalyan seriozuli sqvaoba aris. Ახლა არც პოლონეთის პრეზიდენტს, არც ჩეხეთის და თუნდაც ბულგარეთის პრეზიდენტს ასე ვაშინგტონში აღარ ელაპარაკებია. ერთი მხრივ, სწორედ რომ ჩვენი ხედვების თანხმედრა დავინახეთ ჩვენ ობამას სიტყვებში. რეალურად ჩვენ რა მივიღეთ? ვარდების რევოლუციის შემდეგ ჩვენ მივიღეთ გამარჯვებული კოალიციამ, რომლის ერთი ნაწილი იყო შევარდნაძის ერთი ნახევარი, მეორე ნაწილი იყო შევარდნაძის და აბაშიძის ოპონენტი დემოკრატიული პოლიტიკური ძალები. შევარდნაძის ერთ ნახევართან ერთად მოხერხდა შევარდნაძის და მისი მეორე ნახევრის გაშვება. რეფორმები დაიწყო. თუმცა შევარდნაძიზმი ეთყობა ძლავრად იყო სააკაშვილის წრეში და ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება ეს არის სააკაშვილი და ის ხალხი, ვისაც არ მოუხდენია ვარდების რევოლუცია. ვინც ძალიან სერიოზული ფრაგმენტაციის კონტექსტში თუ შეგვიძლია განვიხილოთ, იმიტომ რომ ვისთან ერთადაც მოიგო სააკაშვილმა, ის ხალხი დღეს ივანიშვილის კოალიციაშია. ეს სერიოზული ფაქტორია. დღეს საქართველოში დავა მიდის, ხელისუფლებისთვის კონკურენცია მიდის, შევარდნაძის წარმომავლობის პრინციპში რეტროგრად ფსევდო რეფორმატორ სააკაშვილის გუნდსა და ლიბერალური დემოკრატიის პრინციპების მატარებელ მეორე ნაციონალ შორის ივანიშვილის კოალიციაში. ბატონო, შეხვედრას რომ დაუბრუნდეთ, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია ის, თუ რა შედეგი შეიძლება ჰქონდეს შეხვედრას ქვეყნებისთვის. ხელისუფლების წარმომადგენლებმა, კერძოდ უშრობის საბჭოს მდივანმა დღეს გამოთქვა მოსაზრებამ, რომ ამ შეხვედრის შედეგად თანამშრომლობა საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ავა ახალ დონეზე. რას შეიძლება გულისხმობდეს გიგაბოკერია თქვენი აზრით? ანუ ჩვენ ვარ სტრატეგიული პარტნიორები, არსებობს იგივე ქარტია, რომელიც აწესრიგებს ურთიერთობებს. რა ახალ დონეზე შეიძლება ამ შეხვედრის შემდეგ ავიდეს ურთიერთობები? ამ ხელისუფლების პირობებში თვისობრივ გარღვევას მიარველი, მაგრამ საქართველოს ნამდვილად აქვს რესურსი, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროატლანტიკურ სივრცეში, საერთოდ ნატოსთან ურთიერთობები მართლაც ავიდეს ახალ დონეზე. ბიზინა ივანიშვილმა მის გამოქვეყნებულ წერილში სწორედ ამას გაუსვა ხაზი, რომ ჩვენ გვესმის მიმართავსის პრეზიდენტ ობამას, რომ სამი წლის განმავლობაში არ მოხერხდა საქართველოს პრეზიდენტთან შეხვედრა სწორედ იმიტომ, რომ იყო ბევრი ნაკლოვანება საქართველოს მართველობის სტილში, მაგრამ სააკაშვილის შეცდომების გამო არ უნდა დაისაჯოს საქართველო. საქართველო რაც უფრო მიუახლოვდება ევროატლანტიკურ სივრცეს, მით უფრო მეტი იქნება შესაძლებლობა, რომ მომავალმა ხელისუფლებამ სწორედაც რომ რეალიზება მოახდინოს საქართველოს იმ სტანდარტებთან შესაბამისობაში მოყვანაზე, რაზეც აილაპარაკ. მე არ ველი, რომ ეს ხელისუფლება შემძლე იყოს სერიოზული რეფორმების გატარებისა. პოზიტივი ამ ხელისუფლებაში დარჩენილი არ არის. ეს არის ფსევდორეფორმატორული, ფსევდომოდერნისტული ხელისუფლება და ნამდვილი და რეალური მოდერნიზაცია საქართველოში უკავშირდება იმ პოლიტიკურ ალტერნატივას, რომელიც ამ ბოლო თვეების განმავლობაში. თუმცა სწორედ ამ ხელისუფლების ლიდერს, მთავარ ხელისუფალს გადაუხადა ობამამ, გუშინ მადლობა განხორციელებული რეფორმებისთვის. წარსულისთვის გადაუხადა მადლობა. ამასთანავე უთხრა, რომ კიდევ ბევრია გასაკეთებელი და მისი ის ფრაზა, სხვა შორის მადლობებს პროტოკოლიც არის, ალიევსაც გადაუხადა, სარქისიანსაც გადაუხადა შეხვედრების დროს. და აზერბაიჯანთან საკმაოდ მაღალი დონის პარტნიორობა აქვს, სტრატეგიული თანამშრომლობა აქვს, მაგრამ აზერბაიჯანში, აზერბაიჯანთან მიმართებაში ნაკლები ყურადღება ექცევა, პრაქტიკულად არ ექცევა ბოლო წლებში ყურადღება დემოკრატიულ სტანდარტებს, სამართლიან არჩევნებს. აზერბაიჯანს ამერიკის შეერთებული შტატები იღებს ისეც, როგორიც არის, და ეს ავტორიტარული რეჟიმის მქონე ქვეყანა არის ამერიკისთვის მისაღები ასეთი, იმიტომ რომ იქ ვერ ხედავს იმ დემოკრატიულ რესურსს, რაც არის საქართველოში. საქართველოსთან დამოკიდებულება არის განსხვავებული. თუმცა სად იყო მკვეთრი რეაქცია, ბატონო დავით, ამერიკის შეერთებული შტატების, ვთქვათ, 2003 წლის შემდეგ, სად მიუთითა მან მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებას კონკრეტულ დემოკრატიულ დარღვევებზე? 2007 წელს. თუ კი ვამბობთ იმას, რომ მეტი მოთხოვნაა საქართველოსთან დაკავშირებით. 2007 წლის ნოემბრამდე პრაქტიკულად იყო ესეთი მამებლური დამოკიდებულება, ბევრს პატიობდა ბუშის ადმინისტრაცია სააკაშვილს, სხვა შორის უმადურობა გამოამჟღავნა მიხეილ სააკაშვილმა პრეზიდენტ ბუშის მიმართ. ამ კაბინეტიდან ოვალური კაბინეტი ეხლა რომ გავიტანე, ამდენი არასოდეს გამიტანეა, არ იყო ეს მაინდა მაინც წესიერი ნათქვამი, პოლიტიკაშიც არის ცდილობა
არის რაღაცა კრიტერიუმები და ახლა როცა გჭირდება მაშინ ბუშის ქუჩას შემოიტან, ახლა სიამოვნებით გადაარქმევ და ალბათ სახელს. 2003-2007 წლები საქართველო და მისი ხელისუფლება ფლობდა უზარმაზარ საშინაო და საგარეო რესურს. ასეთი არ ქონია არავის, არც ერთ მის წინამორბედს. 2007 წლის ნოემბრიდან დაიწყო ამ რესურსის გაფლანგვა. 2008 წელს ორი გაყალბებული არჩევნები, პროვოკაციაზე წამოგება, რომელზეც ასევე არ ყოფილა სტრატეგიული პარტნიორების მძაფრი რეაქცია. Да, ამ შემთხვევაში, თუმცა ჰილარი კლინტონს უამრავჯერ უთქვამს და ახლა ოკუპაცია როგორც ტერმინი ფიქსირებულია ევროკავშირშიც და ამერიკაში. Არა, მე არ გულისხმობ ომში, მე გულისხმობ 2008 წლის არჩევნებში ამ შემთხვევაში. Ხო. რაც შეეხება 2008 წლის არჩევნებს, აი სწორედ სხვაობა 2008 წლის არჩევნებსა და მოსალოდნელ 2012 წლის არჩევნებს შორის სულიად ნათელია. მაშინ გამოიგონეს ტერმინი, რომ სააკაშვილს აქვს საგარეო ლეგიტიმაცია. ესე სააკაშვილის აკაური პარტნიორები, მისი ხელისუფლების ფორმალური თუ არაფორმალური წევრები ამბობენ, რომ აი საგარეო ლეგიტიმაცია აქვს. ლეგიტიმაცია ან არის, ან არ არის. ანუ მაშინ 2008 წლის იანვარში ამერიკის შეერთებული შტატები, ისე როგორც ევროკავშირი, არ იყვნენ მზად ის მოულოდნელი შედეგები მიეღოთ, რაც ქართველმა ხალხმა არჩევნების დღით გამოკვეთა, ანუ მეორე ტური და მაღალი ალბათობით სააკაშვილის მარცხი მეორე ტურში. მაგრამ ამჟამად სულიად ნათლად ჩანს, რომ ჩვენ პარალელი უნდა გავავლოთ არა 2008 წლის სააკაშვილთან, არამედ 2003 წლის შევარდნაძესთან. მაშინ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო ქართველი ხალხის არჩევანი. გვიანი შევარდნაძე 2003 წლის და 2012 წლის სააკაშვილი, ეს არის ერთი ტიპის იმედ გაცრუება, რომ ძალიან მაღალია საზოგადოებაში ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთაც ერთი ტიპის მართველები არიან. ამიტომ თუ ჩვენი კოალიცია ივარგებს და რასაც ეს კოალიცია ივანიშვილი მის წელში ამბობს, ეს ძალიან მნიშვნელ აქ უამრავჯერ უთქვამს ჩვენ და თავისუფალ დემოკრატებს მით უმეტეს, სანამ კოალიცია შეიქმნებოდა, რომ ჩვენი არჩევანი არის ევროატლანტიკური არჩევანი. ჩვენ გვინდა ნატოში შესვლა. სააკაშვილის შეცდომებს ნუ გადააყოლებთ საქართველოს. ჩვენ ვართ ის ხელისუფლება მომავალი, რომელიც თუ მივიღეთ დობის მანდატი ჩვენი მოსახლეობისაგან, რეალისტურად შევხედავთ ვითარებას და ჩვენ შევძლებთ დავაჩქაროთ საქართველოს შეყვანა ნატოში, იმიტომ დემოკრატიულ სტანდარტებს დავიცავთ. ამას გარდა ჩვენ ვაგრძელებთ საქართველოს მონაწილეობას იმ ოპერაციაში, იყო ადრე ერაყი, ახლა არის ავღანეთი და ჩვენ ეს ზვირი გვიჩნდება, ეს არის მსხვერპლი, მაგრამ ეს არის ის მსხვერპლი, რასაც იღებს საქართველო, არა დღევანდელი ხელისუფლება, არამედ საქართველო, როგორც სახელმწიფო მისი ევროატლანტიკურ სივრცეში ყოფნისთვის და მისი უსაფრთხოების, უზრუნველყოფისთვის და კეთილდღეობის მოპოვებისთვის. ასე რომ სულიად ნათლად გამოჩნდა, რომ არის ფსევდორეფორმატორი სააკაშვილი, რომელიც უკვე პრაქტიკულად არის გაშიფრული, რომ ის ნამდვილ რეფორმებს ვერ ატარებს და არჩევნებში შემჩნეულია გაყალბებებში და არის პირველად საქართველოს ისტორიაში ლიბერალური ალტერნატივა ივანიშვილის კოალიციისას. სხვა შორის, მოყვა ივანიშვილის წერილს და სააკაშვილის იქოფნას უკვე სერიოზული დისკუსიები ამერიკაში, პლანეტა დასავლეთში, ინტერნეტ სივრცეში, მედიაში უკვე რეალურად ხედავენ, რომ ეს კაცი, მოქმედი პრეზიდენტი, რომელიცაც აქვს ძალიან საეჭვო ლეგიტიმაცია, თუ არ იქნება საქართველო-რუსეთის არქივი კი არ გახდება უფრო კარგი და ნამდვილი რეალისტური დემოკრატიის, რეალისტური ნაბიჯებით დემოკრატიული სისტემის გარდამავალი. რაც შეეხება ხელისუფლების შეცვლის მომენტი, გუშინობამ ამასევე განაცხადა, რომ უნდა მოხდეს ოფიციალურად ძალაუფლების გადაცემა. ამ სიტყვის გარშემო დავაატყდა, თუმცა საბოლოოდ მე მგონი შეთანხმდნენ მხარეები, რომ ეს მართლაც ოფიციალურად ხელისუფლების გადაცემას ნიშნავს. Associated Press-ი ამბობს, რომ ამ ფრაზით სააკაშვილის ხელისუფლებაში დარჩენის ბრალდებაზე ობამამ ირიბად მიანიშნა. თქვენი აზრით, რატომ გახდა მართლაც ხაზგასმა დემოკრატიულ არჩევნებზე ხელისუფლების და ძალაუფლების გადაცემაზე და საერთოდ რაც მთავარია თქვენი აზრით ამერიკული სტანდარტით,
President Obama standard itam konkretul shemtkhoshi rasnishnavs sakartveloshi demokratiuli archevnebis chatareba da khelisuplebis ofitsialurad gadatsema tumtsa modit pirdapiri saobari am temaze gavagzelot sareklamo bloki shemde gadatsemash reklamis droa Вагзелепт пирдапир саубар Давид Бердзеншултан, батон Давид, рад шехеба хелисуплебис цулебас гадацемас раз гулисхмобс ам тосазрисит ткани азрит америкули модели. Ану родсац президенти Обама саубробс демократиул арчевнебзе. Расас рогор ткуен бзанебт амас хасарусовен им коқнебш тадац укво мигэбули аром колтуис тардеба демократиули арчевнеб да гамунаклиси сахи таштховен демократиули арчевнебис чатаребас. Раз гулисмобен ам шемтхош демократиул арчевнебш да хелисуплебис официалурат гадацемаши. Раз гамоихата инглисури ситкут формал. Мы дрес ахлоит эцат из ганмалобаши интернетши ათვალიერებდი ესტონეთის, თუ ლიტვის, თუ ჩეხეთის, თუ პოლონეთის ხელმძღვანელთა შეხვედრები ვაშინგტონში, ამერიკის სახელმწიფო მდივანთან, თუ პრეზიდენტთან, წინა პრეზიდენტთან, თუ მოქმედ პრეზიდენტთან, ვერსად ვერ აღმოვაჩინე მსგავსი ტექსტი, იმიტომ რომ მე არ ვლაპარაკობ ჰოლანდიაზე და საფრანგეთზე, მე ვლაპარაკობ ახალი დემოკრატიის ქვეყნებზე. ის ქვეყნები, რომლებიც რომელთა სასტარტო პოზიციები ოსისლისინ ისეთივე იყო როგორიც ჩვენი, ან შესაძლოა ცოტა უფრო ვარესიც კი. ისინი დღეს არიან შემდგარი დემოკრატიები, მათ ბევრი პრობლემა აქვთ, მაგრამ არჩევნების გაყალბება არ ხდება, ეს ასე არჩევნო დემოკრატიები. მათთან საუბარში არასოდეს არ ახსენებენ, რომ მე მოველი, რომ სამართლიან და დემოკრატიულ არჩევნებს ჩაატარებს. გასაგები არის ეს ფრაზა შემთხვევით არ უთქვამს პრეზიდენტ ობამას, ეს ნიშნავს სწორედ იმას, რომ სააკაშვილს აი ასოციეიტედ პრესი თვლის, რომ ეს არის ირიბი მინიშნება და როგორც ჩანს არის მინიშნება. ყოველ შემთხვევაში სააკაშვილმა ეს ალბათ ასე გაიგო იმ წამებში, იმიტომ კადრებს თუ გადახედავთ აი ამ 8-წუთიანი შეხვედრისას, სააკაშვილი ყოველ სიტყვაზე თავს უქნევდა პრეზიდენტ ობამას. და იმ რამდენიმე წამის განმავლობაში, როცა მას ეუბნებოდნენ, რომ ხელისუფლების ოფიციალური გადაცემა არის საჭირო, ამ დროს ის თავს არ აქნევს, საკმაოდ დაბნეული არის. საკმაოდ დაბნეული არის. თუმცა რეაქცია მან, ანუ ვერბალური რეაქცია ამაზე მისცა პრეზიდენტმა, თქვა, მომავალ წელს საქართველოში ახალ პრეზიდენტს აირჩევენ. ეს მნიშვნელოვანია, რადგან ეს ჩვენს დემოკრატიას კიდევ უფრო განავითარებს და ჩვენი პოლიტიკური ცნობები. კი, ნუ ჩამოვიდა ვის პრეზიდენტობას. მაგრამ მე მაინტერესებს და ეს აინტერესებს ჩვენს მოყურებელსაც, რას ნიშნავს სააკაშვილის ნათქვამი, ანუ ხომ არ ცდილობს საქართველოს ამჟამინდელი პრეზიდენტი, რომ ხელისუფლების ცვლილება, სწორედ ის გადაცემა ხელისუფლების ოფიციალური, რაზეც საუბრობდა ობამა, დაიყვანოს პრეზიდენტის ცვლილებაზე ქვეყანაში, რომელიც ახალი კონსტიტუციით აღარც იქნება პირველი ვიოლინო ქვეყანაში? ნებისმიერი ფორმით ქვეყნის ლიდერობის გაგრძელება ასოციაციებს აღძრავს პუტინთან და პუტინის მაგვარ მართველებთან. იქნება ის პრეზიდენტ ორი ვადით პრეზიდენტობის შემდეგ მოსურნე გახდეს პრემიერი, თუ მოსურნე გახდეს პარლამენტის თავმჯდომარე, თუ გამოიგონოს რაიმე ესეთი სისტემა, სადაც პარტია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე არის ყველაფრის უფროსი. არ გაუჭირდება ესეთი სისტემების ძებნა ჩინეთში თუ რომელიმე სხვა ქვეყანაში. ნებისმიერ ასეთ შემთხვევაში არ იქნება დასავლეთში ეს მიღებული, როგორც სვლა დემოკრატიისკენ პირიქით. მაგრამ მე ამაზე ვფიქრობ ნაკლებად, მე მინდა ჩვენს მაყურებელს უთხრა, რომ სააკაშვილი რას ფიქრობს, ეს არ არის განსაზღვრული. მას პრემიერობა უნდა, პარლამენტის თავმჯდომარეობა უნდა, თუ რაიმე სხვა ფორმით აპირებს ხელისუფლების დარჩეს, როგორც გამოგვიცხადეს აეხლა ერთ საათის წინ ბატონმა ციკლაურმა თქვა, რომ ის იქნება ქართული პოლიტიკის კონსტიტუციის ფარგლებში წამყვანი ფიგურა. ეხლა წამყვანი ფიგურა გიგა ბოკერიას მოადგილე ხო არ იქნება ან ვინმე სხვისი? გასაგებია, რაიმე ფორმით სააკაშვილი ეცდება იყოს პირველი ხელისუფალი. სწორედ ეს მაინტერესებს, რამდენად ემთხვევა ამ შემთხვევაში თქვათ ამერიკის შეერთებული შტატების პირველი პირის და საქართველოს პირველი პირის ხედვები ერთმანეთს? პირველი პირობიდან ორი ვადის წასვლის შემდეგ მიდიან, ასეთი ამერიკული ტრადიცია არის, ერთ-ერთი გამონაკლისი ომის დროს რუზველტის. ასე მიდიან სად? ანუ მიდიან ზოგადად პოლიტიკიდან? როგორც წესი ამერიკელი პრეზიდენტები მიდიან პოლიტიკიდან უამრავ
Magaliti gua ushoe nami, sotskhlebi arian, mchevlebi arian, mokmedi prezidentebis da ase shemdeg, kho? Magram me minda vtkva. Chemtvis ara aks arsebiti mnishnoba, ras pikrobs Saakashvili. Tu chven shevdzelit mobilizeba, tu chveni koalitsia realulat iktsa karg saarcheno politikur mankanat, მზაობა საქართველოს მოსახლეობაში, რომ ხმა მისცეს სააკაშვილის ალტერნატივას, ნაციონალური მოძრაობის ალტერნატივას არის, თუ ჩვენ ეს მზაობა გამოვიყენეთ, მაშინ სააკაშვილის მოლანდებების სიზმრები თუ ასე შემდეგ პრემიერ-მინისტრობა უნდა პარლამენტის თავმჯდომარეობა თუ პარტიის თავმჯდომარეობით მართვა იქნება დარჩება არარეალიზებული. ეს არის მთავარი ამოცანა. Არ ფიქრობენ, რომ რაიმე არსებითი მნიშვნელობა უნდა მივანიჩოთ ჩვენ ამჟამად სააკაშვილის მცდელობებს თავის ადგილს როგორ ხედავს ხელისუფლებაში. სააკაშვილს დარჩება ბუნებრივია შესაძლებლობა, ეჭვება ის ამ შესაძლებლობას ვერ გამოიყენებს წმინდა ფსიქოლოგიურად და ვერც პოლიტიკურად, რომ იყოს ოპოზიციის ლიდერი. Მაგრამ სააკაშვილს ოპოზიციის ლიდერობა თავის დროზე მცირე მონაკვეთითა გამოვლი, როცა სანახევროდ მაინც ხელისუფალი იყო. Მე მინდა დაუბრუნდე იმ საკითხს. Ვარდების რევოლუციის შემდეგ საქართველოში გაიყო სააკაშვილად და მის გუნდის წევრებად ერთი მხარე და მეორე მხარე იმდროინდელი მთავარი პოლიტიკური სუბიექტების, გამარჯვებული სუბიექტების და ფიგურებისა, რომლებიც დღეს არიან ივანიშვილის კოალიციაში. გადახედეთ 2003 წლის საარჩევნო სიას. Იქ არჩანდა ის ხალხი, ვინც დღეს სააკაშვილის სახელით აპარაკებს. სააკაშვილი სხვა ხალხთან ერთად მოიგო, ჩვენთან ერთად მოიგო და სხვა ხალხით მართავს. ჩვენ არ ვიხელისუფლეთ სააკაშვილთან ერთად. ჩვენ გაუშვით ჩევარდნაძის დაბაშიძე სააკაშვილთან ერთად, არ ვიხელისუფლეთ სწორედ ღირებულებათა ღირებულებების სხვაობის გამო, სწორედ კონსტიტუციის ჭრაკერვის გამო და მას შემდეგ, რაც რამდენიმე პროექტი ალტერნატივის ჩამოყალიბებისა არ აღმოჩნდა წარმატებული, ეხლა შეიქმნა ისეთი პირობები, რომ ივანიშვილის კოალიცია არა მარტო ქვეყნის შიგნით არის მისაღები ჩვენი საზოგადოების დიდი ნაწილისთვის, არამედ ძალიან სწრაფად ქვეყნის გარეთ აღმოჩნდა, რომ განიხილება როგორც მისაღები და ნორმალური ალტერნატივა. მთავარი და არსებითი ის კი არ არის, რომ ორ დიდ გაზეთში დაიბეჭდა ივანიშვილის წერილი, ყველას არ ბეჭდავენ. Თავარი და არსებითი, ეს თავისთავად მნიშვნელოვანია, არსებითია რა წერია ამ წერილებში. Ამ წერილში წერია უამრავ პრესკონფერენციაში, ჩვენ საპროგრამო დოკუმენტში ეს ჩაიწერება. Უკვე დეკლარირებული არის ბევრი საკითხი, რომ ჩვენ ვართ საქართველოს ევროატლანტიკურ სივრცეში შემყვანი პოლიტიკური ძალა, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ხაზი გადაუსვათ იმ წარმატებებს, რაც იყო სააკაშვილის მმართველობის პირველ წლებში და იმ ინსტიტუციურ წარმატებებს ჩვენ კიდევ უფრო გავაღრმავებთ. მაგრამ ჩვენ არ გავაგრძელებთ სააკაშვილის ელიტურ კორუფციას, ჩვენ არ გავაგრძელებთ არჩევნების გაყალბებას, ჩვენ არ გავაგრძელებთ ფსევდოდემოკრატიულობას, ჩვენ შევქმნით ნორმალურ დალაგებულ ქვეყანას, ისეთი როგორიც არის ესტონეთი, ბულგარეთი, რუმინეთი, ჩეხეთი თუ ბევრი სხვა. ჩვენი სასტარტო პირობები ცუდი არ არის. პირველად საქართველოს ისტორიაში სხვადასხვა მოდიფიკაციის ავტორიტარიზმი იქნება, ეს ზვიადის დროინდელი ნაციონალისტური, ეთნიკური ნაციონალისტური ავტორიტარიზმი რბილი, იქნება შევარდნაძის საბჭოთა პოსტსაბჭოთა ავტორიტარიზმი ასევე რბილი, თუ ეს იქნება ფსევდომოდერნისტული ავტორიტარიზმი სააკაშვილის, რომელიც აღარ არის რბილი. აი სამივე მოდიფიკაცია ავტორიტარიზმისა არ არის ლიბერალურ დემოკრატიაზე ორიენტირებული. Სწორედ ლიბერალიზმი, სხვა შორის როგორც რესპუბლიკების, ისე თავისუფალი დემოკრატების ივანიშვილი, ლიბერალები ვართ, ჩვენ ეს დეკლარირებული გვაქვს. ეს არის იდეოლოგიით ლიბერალური კოალიცია და ეს არის ლიბერალური დემოკრატიის პრინციპებზე აგებული ქვეყნის სახელისუფლოდ მოწადინებული კოალიცია. ეს ალტერნატივა ამერიკაში ჩანს და ჩანს ეს ევროპაში. ეს თვისობრივად ასხვავებს იმ ვითარებებს, როცა იყო აქამდე, როცა ეადვილებოდა ხელისუფლებას რაღაცა კრემლის აგენტებად თუ ვიღაცების მოციქულებად ოპოზიციის გამო. ბატონო დავით, კიდევ ერთ თემას მინდა შევეხო. Იყო რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რის შესახებაც პრესკონფერენციის დროს პრეზიდენტებმა არ ისაუბრეს. ეს იყო მაგალითად რუსეთის თემა, ეს იყო ირანის თემა, ეს იყო ასევე
ომის თემა აგვისტოს ომის გულისხმობს, თუმცა მანამდე თეთრი სახლის პრესპიკერმა ჯეიკ არნიმ განაცხადა, რომ ობამა დაადასტურებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობისადმი მხარდაჭერას საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ აღიარებული საზღვრების ფარგლებში, ამაზე აქცენტი ასევე არ გაკეთებულა, დრო სამწუხაროდ ბევრი არ რჩება. Მე მაინტერესებს თქვენი აზრით, რატომ არ იქნა ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად უკვე კადრში, რატომ არ ისაუბრეს პრეზიდენტებმა რუსეთზე, თუმცა უნდა აღნიშნო აუცილებლად, რომ პრეზიდენტ ობამას როდესაც საუბრობდა საქართველოზე, ახასიათებდა ინსტიტუციონალურ რეფორმებს, წამოწდა რუსეთი და შემდეგ შეასწორა და თქვა საქართველო. ხომ არ ნიშნავს ეს ერთგვარად იმას, რომ ორი პრეზიდენტის საუბრის დროს რუსეთი იყო საუბრის თემა? Ну, არ ვიცი, მაგას ჩვენ ვერ გავიგებ, სანამ რომელიმე პრეზიდენტი ამის თაობაზე რაიმეს არ ითქვის. გასაკვირი ალბათ ის არის სააკაშვილმა, რატო ვერ გაბედა რუსეთის ხსენება, რატო ვერ ახსენა ოკუპაცია. აი, რატო ვერ ახსენა? იქნება ახსენა პირისპირ საუბრის დროს. საჯაროდ, რატო ვერ ახსენა სააკაშვილმა? თუ მე ვინმეს მიმართ შეიძლება მქონდეს პრეტენზია, მე იმ ქვეყნის პრეზიდენტად რომ მუშაობს კაცი, მის მიმართ მაქვს პრეტენზია. ოკუპაციაც კი ვერ ახსენა, ახლა სხვებს ვრაღლდება. არის ვითარება ისეთი, როდესაც სააკაშვილმა დაინახა, რომ რუსეთის სავაჭრო ორგანიზაციაში საქართველოს დამბლოკავი როლი მოიხსნა სწორედ პრეზიდენტ ობამას და ამერიკის ადმინისტრაციის რჩევების და მუშაობის შედეგად. საქართველოსთან სავაჭრო ურთიერთობებზე საუბარი, ამ თვალსაზრისით შესაძლოა ერთგვარი კომპენსაციაც იყოს, ეს კარგია. ნებისმიერი ხელისუფალი, რომელიც მიდის ვაშინგტონში, იქ ქვეყნისთვის რაღაც სასიკეთო შედეგებს იღებს, მაგრამ სააკაშვილს და მის მომხრეებს უნდათ საკუთარი პროპაგანდის მეშვეობით დაარწმუნონ ჩვენი ამომრჩეველი, უბრალოდ საკუთარი ამომრჩეველი, რომელიც მას გაურბის, ჩვენსაც ის ვერ არწმუნებს და არც მუშაობს ჩვენს ამომრჩეველს. ყველა კვლევა ადასტურებს, რომ 1/3-დან 9-მდე ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლები სიმპათიით უყურებენ ბიზინა ივანიშვილს. სააკაშვილი მუშაობს საკუთარი ამომრჩევლის რაღაც დატოვებაზე მის საარჩევნო პოლიტიკურ სივრცეში და ეს მისთვის ძალიან პრობლემატურია. მე დარწმუნებულია, რომ ძალიან მალე მოუწევს სააკაშვილს ივანიშვილისთვის მოქალაქეობის დაბრუნება. რა თქმა უნდა, პარალელურად გააგრძელებს მცდელობას, რომ უამრავი პრობლემა შეუქმნას რეპრესიულმა და პროპაგანდისტულმა მანქანამ ივანიშვილის კოალიციას. მაგრამ თუ ჩვენ ვივარგებთ ამომრჩევლის მზაობა უკვე სრულიად ნათელია, თუ ჩვენ ვივარგებთ, საქართველოში წელს შეიცვლება ხელისუფლება და მოხდება ფორმალური გადაცემა. თუ ოფიციალური გადაცემა იყოს ეს ფორმალური, რა კი ხელისუფლება წარმოგოს, რა თქმა უნდა, ოფიციალურ კანონიერ გადაცემაზეა ლაპარაკი და ვითარება ჩვენ ასეთი გვაქვს. და ამ თვალსაზრისით არა მარტო ობამადან დანახული როგორია და უფრო არსებითი, რა თქმა უნდა, ის არის ჩვენ თავად როგორ ხედავთ კომუნიზმს, რა კი არ უპირისპირდებოდა ლიბერალიზმი საქართველოში, ჩვენ მივიღეთ პოსტკომუნიზმი. დღეს არის პირველი შემთხვევა, რომ ჩვენ კომუნიზმის საბოლოო დავამარცხოთ, საბჭოურობა დავამარცხოთ საქართველოში. ამიტომ ვარ ჩვენ ახალი ძალა, ამიტომ არის ახალი იდეების ძალა, ამიტომ არის ეს დემოკრატიაზე ორიენტირებული და ამიტომ ვერ იხილავენ ხელისუფალნი ჩვენს რიგებში რეტროგრად შევარნაზისტებს. ძალიან დიდი მადლობა. დავით ბერძენიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ შორენა შავერდაშვილთან ერთად დაუბრუნდებით.